ქალაქ ფოთის მერის ინიციატივით 6 ივლისიდან სახელოვნებო ცენტრი გთავაზობთ ყოველ კვირის პარასკევს, შაბათსა და კვირას უფასო კინოჩვენებას, სადაც დიდ ეკრანზე თქვენ შეგიძლიათ უყუროთ როგორც ქართულ, ისე უცხოურ ანიმაციურ, მხატვრულ და დოკუმენტურ ფილმებს ქართული გახმოვანებით. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ რა თქმა უნდა ჩვენ მსოფლიო პრემიერებს ვერ უჩვენებთ, არც გვაქვს ამ ექსკლუზივზე პრეტენზია, არც იმაზე გვაქვს პრეტენზია, რომ შესაძლოა ყველა გემოვნების ადამიანი დაკმაყოფილდეს და ყველა სურვილი იყოს გათვალისწინებული, მაგრამ შესაძლებლობიდან გამომდინარე ძალიან გვინდა, რომ მაქსიმალურად ყველა დაინტერესებული პირის ინტერესი იქნას დაკმაყოფილებული და ასე ვიფიქრეთ, რომ პარასკევ დღეს დავარქვათ, რომ უყურებთ ქართულს, რადგანაც ჩვენს გვაქვს ძალიან კარგი როგორც ანიმაციური ისტორია ფილმების, ასევე მხატვრული ფილმების ისტორია, ზოგადად ქართული კინო ძალიან ცნობილია, ამინდა ქართული ანიმაცია და ყველა მსურველ ოჯახს, მშობლებს ჰქონდეთ საშუალება, რომ მოიყვანონ თავიანთი შვილები, რადგანაც ხშირად გავიგონეთ პრეტენზიებს, რომ არ არის ქართული ფილმი, ვერ ნახულობენ ქართულ მულტფილმებს, ვერ უყურებენ ბავშვები და იყოს ასეთი სივრცე, სადაც ყოველ პარასკევს ისინი ქართულ ანიმაციურ და მხატვრულ ფილმებს ნახავენ. ხოლო რაც შეეხება შაბათკვირას, შაბათი იქნება ასევე უცხოური ანიმაციების დღე და უცხოური მხატვრული ფილმი იქნება ნაჩვენები და კვირასაც ასევე ნახავენ მხატვრულ ფილმს უცხოურს. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს იქნება ქართული გახმოვანებით და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი თანაქალაქელები ამ ზაფხულის ცხელ დღეებს, საღამოებს გაატარებენ სწორედ ამ ფილმების ყურებაში, შესაძლებლობის ფარგლებში გულს გადავაყოლებთ ყველა ერთად. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სრულად უფასოა. გაცნობებთ, რომ აგვისტოსთვის განრიგი მაყურებელს შეუძლია თავად შეადგინოს.